Ok, salut, patronul. Patronul, ce mă zic, pasul de nema probleme, bo. Vă întreb ce mă autoroga, da ce mă abhaza to. Autorii da ce mă ne, că nimă n-am orcele, mă rog, arăt schelia. Trecem, ce s-a nișnavi, da psinuale, adamiane, paus, stumrat, patronul Petre m-a vrate. Patronul Petre, Petre, sunt cu arsul, mă rog, analiticos, eu așa că m-aș cade tomagramato, analiticos, iar are patronul Petre. Patronul Petre e ca hlaut, Didi Moazrone, Didi biografii sunt cone pirovneba, Romnis, Helsi Gamuiara, Mevit Hodirom, Zalian Birma procesema, Tundat, Timi și Imi și Cahebat mi-a adresat Aumisorom, Ait Kenicito Moria Tașvice, Sugur Darbia, Sagașul Scherițul Prova, Mașindeli, Mitingevida, Schotașul Baton Petre Amazet, Etoriu de situație cu Etruis, David Tavatschatia. Trei Zalian da izaba, situația ta, zeul situației, dar arăta stagnațiul moment se gadavedit Baton Petre. Momente gacerda, uite. Ești că ești coetit genial, nu atunci când mă ascende bază de rost. Ce ce de samu și nu șuenieri. Nu așa, martat, martat, ești samu, ești mert, mă când sunt șuenieri. Se mi-a dorit, așa, ați mohta, cum vici, așa, americii și ate pusate și pirule, tege, muncă, ca nași, mohta, sau țari rame, rom, iseu, da, iseu, trebuie să le facă imagine, da, iseu, da, iseu, neored movida, Ronald Trump, președintele este în dobază. Întotdeauna am și eu trebuie să memar să inețivit ove. Robert am și eu trebuie să Robert irune, bă, dar Robert s-a dat mie Rom, es mem gunie, rom liberaluri, pașezmi se epoca în tavde, bă, dar dam tavda. Es arăt o lazeu prom tavare, tu ara, liberaluri, pașezmi rații, o es mem gunie, colam gamul s-a dat, ce în tavze, dar gansa cu trebuie, am țire, Parte obișnuită, ciririți, măsăcile obișnuite, sunt obișnuite, cu nevoie, anum să cartulăm gămuța de tavistăvze. Dar mei medii maxim, ucă etres, ucă mama oredan, iar vidan, da, iți greba, ahali atula, ahali istoria. Ai ești cu la peri, patonul Petreta, plus Hamas. Olazem tavari, rățas me, tavul s-a devenit, hol me, am Trump, și mai dragă, mă spun, gero, dar o Trump e ca imagine, dar îmi drog, și hari se ihoi, se ave, se ihoi, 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 Romeli s-a tot albat, nu așa, mai magi, da, hase, nu am două, dar ce uite, mara, alba, ce mi-a tot și țari, cu inspirul neva, romosas, romosas, am hrăla tidi, cu erne, tidi, politica și ulia, țai, panuza, globalul, motamașes, motamașes, satave și moi, cezda, misie, interese, biga, ataros. Ma, când erti, nișan dublu, impact, iar om, ne tampiru, modio, da, man, tva, da, bi, da, bi, hariere, da, ma, so, med, da, vam, taure, bomeps. Mai mi-am chiar mouedi, da moudiva, rom omebi David, oda omebi, omebi kawachaho, gide ude dam ce s-a dat la tertele și ara, mai mi-am mouedi, da am tauroi, s-a omebi, dar asta ori e mouă, vă rog, conflicte. E țari țarian, da mai medebeli, praza da, da mai intim, da mai medebeli, nat cu amei, am didi, astfel cu alt politicuri, mohați sa ganda, romulis hec, ugă, marta scrie se ulat gata, ugă, americii și ete voi stat, vis prezident. Pardon, Petre. Ai e sa get hevi dreț și în zalea beus, beus geune, ba, în drum, tu când zeu gătesi, am și într-o așa, me picrobrom, albat, tu când zeu gătesi, vei avea mir ca analize, am situație, da, ca n-ați să au vreți moment ce gideu gătneba, s-o dat aerii ce ar trebui, da, imedi maxim, tu când Ai am cutrit, dar eu pan ce Andrei sau Borza, ce în telema problem, nu ce într-a rație si medeps, mei medii maxim, dar eu medii gamoșta. Cu era vizbolul și ochii gamoșta. Mea se picrop, da, că mertva nu knasov se debode. Tot va domnul. Viziere, Hamas, ce îmi sus didi poate via, Roma este, este atât când tan, Varta și Emilia Visau, Gram Temevze, Marta Svinaida Andres, va, nu e berie, da, 7 ноябрьს მოგესწრავთ 2007 წელს სააკაშვილმა განახორციელა ეს სასტიკი დარბევა ფსიქოპატური შეტევის შედეგად მე შეგასწრებთ რომ დიდი თარაფები არ ხდებოდა ხალხი აღარ იყო საერთოდ რუსთაველზე აღარ იყო ხალხი ბოლო დღეები არც პარლამენტის შენობასთან რამდენი იყო 7-8 ადამიანი შევიდა ამ საძილე ტომრებში და აფიქნებით
amati darbebit da dacevkebit daisqo qolapir adamianme ro dainaqes gamovidnen imatse ro gamoiqenes tsqalis gazis rezidis daisqo qolapir rats kondat ro gamoiqenes mer uke mtelma tbilisma ikhula da mere moxta mishnovani ram saakashvilis es araformaluri matshoris razmebi ai shakurtu kianebi ros arsat ariqven gatarebuli rogos tvkat politsiis tanoshmolebi ara შევარდნენ იმედში მანამ სანამ გამოცხადდებოდა საკომენდატო საათი. რატომ? მე ხო გამოცხადდა მალე და საკომენდატო საათი. იმიტომ რომ საკომენდატო საათის გამოცხადებისთანავე იმედის ხელმძღვანელობა მათ შორის გიორგი თარგმანიძე რა თქმა უნდა კანონმდებლობის შესაბამისად გათიშავდა ეთერს. და მაშინ უკვე საბაბი ძალადობრივი შევარდნისა დალეწვისა შურის ძიებისა და არქივის განადგურებისა მათ არ ექნებოდათ. ამიტომ რატო გავჩერდი ამაზე, დასავლეთში უფრო რეზონანსული იყო იმედისა ესეთი განადგურება დახურვა საკომენდატო საათის გამოცხადებამდე, ვიდრე თუნდაც პირდაპირ ვაღიაროთ ის მასობრივი დარბევა, რაც მაშინ ხდებოდა ქალაქში. ყველგან ამას წერდნენ და ეს ძალიან ძვირად დაუჯდა. მაგრამ მანამდე ჩვენ გვახსოვს იმედის კადრები, სააკაშვილის მიერ აშენებული ფეშენებელური ვილა, რომელიც მან საჩუქრად გადასცა მეუღლეს და მეუღლის მშობლებს, სიდაც სიმამს, და რომელიც აშენებული იყო ჭოპორტში იმ ტერიტორიაზე, სადაც ძეხორციელი ვერ შევიდოდა. შერახული ხალხი იცავდა, ვინაიდან ეს იყო თბილისისთვის საცმელი წყლის და დარჩა კიდევაც ფილტრაციის ტერიტორია. და იმ წლებიდან, როცა ეს აშენდა, ეს როგორ შეიძლება 30 წლებიდან. აი, ეს იყო ნუ არანახული რამ. როდესაც იქ, სადაც ეს იგი, რასაც დამოკიდებული არი დედაქალაქის მოსახლეობის ჯანმრთელობა, იქ ეს ღიად ახლა ვილა შენდება და სხვა შეს მე რო გადადგა ის დაანგრიეს ბოლომდე და ესეც საჩვენა რო თავი ორ მოკვრა, აი ნახეთ არაფერი არ არის, მოუწია. აი ესეთი დრო იყო და შეიძლება ბევრი ამასაც პარკი, მაგრამ ეს შესრულდა ეს და ეხლა როდესაც ბრალდებებია დასავლეთში რომ სასტიკად გაუსწორდა პოლიცია პროტესტანტებს და აჩვენებენ რას, იცით? ყველა მხრიდან რომ უტევენ ეს სააკაშვილის შტომავიკები, აი ახლა კანონის მიღების დროს პარლამენტის შენობას და არც ერთი პოლიციელი გარეთ არ არის. ყველა შესული ეზოში და იქიდან მაქსიმუმ წყალს ასხამენ, იმიტომ რომ სას უკიდებენ შენობას, გახსოვთ? ან და აი ეს სპეციალური კაფე რომ არის. დიახ, ხანძრისთანავე. მეტი არაფერი. და ამას უწოდეს დასავლურ ტელევიზიებში, მეორე დღეს უყურებდი, სასტიკი დაბევა პოლიციის მიერ. რა შეიძლება? აი ეს არის ლიბერალური ფაშიზმი. დიახ. და პირველი დღე მაინც, ესე იგი რეზინის ტყვეებით გაუსწორდნენ, არც ერთი არ გავარდნილა რეზინის ტყვეა. ეს შეუძლებელი იყო ჯერ კიდევ 20 წლის წინათ. აი ესეთი კრიზისი მოხდა დასავლეთში. როდესაც გვარამია, ჩვენ ბატონო ციხიდან გამოვიდა მხოლოდ იმის გამო, რომ სამეზურების შვილმა შეიწყალა. შეიწყალა იმ ქალმა, რომელსაც სასილაპარაკებდა, უბრალოდ ვერ გავიმეორე უცმაწურ სიტყვებს. ვიცით ეს ყველაფერი, იცით ხოლმე. შეიწყალა, გამოვიდა, ხომ? მიმართა სტრასბურგის სასამართლოს გვარამია და მიიღო უარი. სტრასბურგის სასამართლომ განჩინება გამოიტანა, რომ ობიექტურად გასამართლა, შესაბამისად ციხეში სუბიექტურად აღმოჩნდა და კრიმინალია. რატო ვამბობ ამას? სამი კვირა იყო გასული, გვარამია დაპატიჟებული იყო ბრიუსელში, ევროპარლამენტში, ტრიბუნასთან და გარშემდგარი ევროპარლამენტარები აცხადებდნენ, ჩვენთან ჩამოვიდა საქართველოს ოპოზიციის ლიდერი, რომელიც იცავს თავისუფლებას, დემოკრატიას, რომელიც სიტყვის თავისუფლებას იცავს. ნახეთ, სტრასბურგის სასამართლოს განჩინება შენი, ევროპული სასამართლოსი და ევროპარლამენტარების მოქმედება. ისმით? ჯერ კიდევ 20 წლის წინათ არავინ არ იკადრებდა, თუნდაც თავის რეპუტაციას გაუფრთხილდებოდა, ამას ქვია reputation damage, ანუ დაზიანება რეპუტაციისა, რომ ერთ კადრში მოხვედრილიყო იმ ადამიანთან, ვინც გამოცხადებულია სტრასბურგის სასამართლოს მიერ დამნაშავედ, ხომ? ახლა არათუ კადრში მოხვდნენ, აგერ არის ოპოზიციის ლიდერი.
მე მინდა რომ ყველა ესმოდეს აი ლიბერალური ინტერნაციონალიზმსაც იყენებენ დასავლეთში ის პატიოსანი და ვაშკაცი მეცნიერები ვინც პირდაპირ წერდნენ რომ რა კულტურის რევოლუცია მაოს დროს ხომ ვეიბინები და რა ეს ლიბერალები ეს ეგრეთ წოდებული ვეიკ მოძრაობა და სხვა რომელიც დაარბევენ ნებისმიერს ფიზიკურად თუ ამას არ იზიარებ ა შენ ხარ წინააღმდეგე ეს გასაქორწინებებისა შენი ადგილი საერთოდ არ არის შენ უნდა იყო გარიყული და ევროპარლამენტში ეს დიდი ხანია ტესტია ვერც ერთი კანდიდატი ევროკომისრობისა ვერ გაბედავს რა თქვას რომ არა არ ვიზიარებ ერთმა ხო გაბედა როკო ბუტილიონო შესანიშნავმა იტალიელმა მეცნიერმა იოანე პავლე მეორეს რო ბიოგრაფია დაწერა იტალიაში მინისტრი იყო და გამოკითხვის დროს და პარლამენტში კითხეს კი მაგრამ აი გამკიცებთ ახლა ევროკომისრად მაგრამ თქვენ ისე ფინანსზე ხართ რომ არ უჭერთ ხარს ეს გასაკუთრებით დიახ მე ვერ შევისწრე ჩემს სასაო მე ვარ მორწმუნე ქრისტიანიო უკაცრავად მაშინ თქვენთვის ევროპის კარები დაკეტილია და არ დაამტკიცეს აი ამის დასრულების ნიშნები ჩანს ჯერჯერობით ევროპაში ეს დოგმა მათ შორის ეს დოგმა კანონები გაუქმეთ რომელიც ანტიევროპულია რომელი ანტიევროპული რომელია და ამაც უარესღებულობს ეგერ საფრანგეთიდან ცო ამერიკას უარესია ორ კანონს გულისმობენ პირველ რიგში რა თქმა უნდა LGBT პროპაგანდა თურმე პროპაგანდის აგზავნა და მე მინდა ყველამ ნახოს და ყველამ გაიგოს რომ ესე იგი საბავშვო ბაღებში დამწყები კლასებიდან აი საბავშვო ბაღებში მე ეს ვიდეოები მინახავს ბავშვებს 5-6 წლის ბავშვებს 4-5-6 წლის ბავშვებს უჩვენებენ სასქეს ორგანოების მულაჟებს ვალდებულები არიან იმიტომ რომ სამინისტროების გადაწყვეტილებაა საბავშვო ბაღის ადმინისტრაციის გადაწყვეტილება კი არ არის საბავშვო ბაღს წაართმევენ სერტიფიკატს და აკრედიტაციას არ მისცემენ თუ ამას არ გააკეთებს უჩვენებენ ესე იგი იმიტაცია ხდება მულაჟის მეშვეობით აქტისა და მეორე უგნებიან საშინაო დავალება შენ ახლა სახში რო წახვალ შენ უნდა მოიფიქრო და ჩამოყალიბდე შენ გირჩევნი იყო ბიჭი თო გოგო წამოგიდგენია ეს შეუძლია ყველას ნახოს YouTube-ზე ეს ვიდეოები დევს საბავშვო ბაღებში იქვე სასრიალო მოედანი მოგხსენებათ ბავშვებისთვის სასრიალო ეს შესრულებულია უკაცრავად პენისის ფორმის არის ბავშვი უნდა ჩახდეს შიგნით ამოხდეს შიგნიდან როგორც სპერმატოზოიდი ნახოს ყველა ისმით აი არის ნიშნები და უკვე კარგად დასვეს სხვაშეს კითხვა ოსების ამაგელებმა ნეტა ეხლა ევროპელები დაგმობენ ტრამპის ამ ხას დააბრალებენ რომ არ ყვებს უფლებას თუ ვერ დააბრალებენ და ვინმე უფრო მგონია რომ ვერ დააბრალებენ ევროპა მოგა გამოხატა თანადგომა და აი ჩვენო ერთად ვიქნებით და ჩვენ კი იმიტომ რომ ძალა აღმართსა ხნავს ისით იმიტომ რომ ამერიკის სამხედრო ბიუჯეტი არის თითქმის 1 ტრილიონი დოლარი მოიხსენება და გაცილებით მეტია ვიდრე მთელი ევროპა ერთად აღებული იმიტომ რომ ევროპაში აი ამ მოდუნებისა დეგრადაციის და დეკადანსის პირობებში დარჩა 2-2 არმია. ეს არის ფინეთი და პოლონეთი. არც გერმანიას, არც ბრიტანეთს, არც საფრანგეთს, რასაც ქვია არმია აღარ აქვს. გაერთიანებულ სამეფოში, ოდესღაც უძლებელ იმპერიაში, ბრიტანეთის იმპერიაში დარჩენილია 50,000 სამხედრო მოსამსახურე. თავის დამხმარე პერსონალიანაც სულ მე რო ველაპარაკები კოლეგებს შესანიშნავ ბრიტანულ მეცნიერებს რამე რო იყოს აი საბრძოლველად ბრძოლის ველზე თუ იქნება შეუძლიათ რამდენი გამოვა 7000-მდე მეტი არა და ამას ღია წერენ რა ეს ომი არავის არ უნდა ბატონო ომი არ შეუძლიათ და ესე იგი ის რომ უკრაინას ვერაფერში ვერ დაეხმარნენ რეალურად ევროპა ის რომ 70% უკრაინის ბიუჯეტის ეს ბარემ უფრო მნიშვნელოვანია თქვენ ჩემს უკეთ მოგესალმებით ეკონომისტი თქვენ ძანდებით საყოველთაოდ აღიარებული 70% ბიუჯეტის უკრაინის ივსება ამერიკიდან გამოგზავნილი დოლარებით კონკრეტულად ეს ამას ხომ არ ჩუქნით ამერიკამა კი საჩუქარი ამ 70%-დან თვითონ წერენ რომ უდიდესი ნაწილი ილექება კორუფციის ჯიბეებში პირველი კორუფციონერი არის ერმაკი ზელენსკი საპრანის უფროსი ზელენსკი ყველა მიცეს რომ არის მისი თანაშემწესავი დივანივით ყავს ეს პრეზიდენტი
Air Max, ro gamvachinos kholme. Amerikelebi es gamokveqnebulia. Khumroben kholme, visats saknaqs Ukrainastan sakmiani amis gamo, rom tu ginda Ukrainas daekhmaro, pirleshi kargi urtiertoba unda aqo Zelenskistan. Ratom? Imtro Zelenski im ditkastan shemsvlelia Air Max-tan. Mas shozle Air Max moxsa. Ki pirveli gazeqopela. Namdilat, namdilat. Amis shemdeg rai chveni PSB-ით თანამემული არ ახალია. Აი ბატონო, პედრე თქვენ კარგად ახსენეთ ახლა რემარკე დაიწერა და ზუსტად უკრაინა ახლა როგორ ფიქრობთ ახლა ტრამპი რას იძავს? ისევ გააგრძელებს ახლა ისეთ ყველასათვის გასაგებია. ახლა რას თქვენ ძანეთ? მოხდა. მოხდა რესპუბლიკელების და ტრამპის აი სრული წარნისეული გამარჯვება. რასაც არავინ არ ელოდა. ყველაზე დიდი socialuri გამოკითხვების სპეციალისტები Alan Lightman-ი პირველად 40 წლის განმავლობაში 40 წლიდან ესე იგი შეცდომა დაუშვა დიდმა მეცნიერმა რომელიც იწერა სამართლა 16 წელს ტრამპის მოსვლამ მათ შორის და 40 წელი არც ერთხელ შეშლია ამასაც კი შეეშალა იმიტომ რომ ადამიანები უკვე ისეთ დონეზე მივიდნენ ისეთი უნდობლობა გაჩნდა და მას წერენ ახლა ღია ინსტიტუტების მიმართ შეერთებულ შტატებში რომ თუნდაც იმაჯინაზე მისცემდნენ თქვას ტრამპს რესპუბლიკელებს და ამას არ იტყოდნენ სოც გამოკითხვებში. ამას ახლა ბევრს წერენ, აგე სოც გამოკითხვები ერთია და აგე ტრამპმა და რესპუბლიკელებმა იზეიმეს ის გამარჯვება, რომელიც 1984 წლის შემდეგ რეიგანმა რო გამოიმარჯვა. არც არავის არ ქონია რეიგანმა ტრამპმა აიღო მთლიანად სენატი რესპუბლიკელებმა. Da, senatorii este adevărată structură, șerțul statului, რომ să შეუძლია გავლენა მოახდინოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკაზე. Სხვა შეუძლია არავის. Შეგახსენებთ, როდესაც ტრამპის პირველი ვადა იყო და ტრამპმა თქვა, რომ ნატოდან საერთოდ გავიყვან შერთებულ შტატებს, იმიტომ რომ იმას აღარ მოვითვენ, რომ ისევ და ისევ ყველაფერი ხარჯი და ასე ვთქვათ, ძალისხმება იყო შერთებული შტატებისა და ამათ არაფერი აკეთო. Darbion რაც წერია, რომ 2% მთლიანი შიდა პროდუქტისა, ხო? Უნდა მიდიოდეს შეერაღებაზე ჯარზე. Არ ასრულებენ. Ასრულებენ ის პატარა ქვეყნები, ბალტია, პოლონეთი და ასე შემდეგ, რომელთან სასწრაფოდ არ აქვთ შიდა პროდუქტი, რომ რაღაცა შეიტანონ წვირი. გავიყვან. Რა თქმა გახსოვთ, სენატმან ტრამპის ჯინანზე მაშინათვე დაპატიჟა მაშინდელი ნატოს მაშინდელი გენ დივანი რომელიც ჩავიდა ამერიკაში და სენატი ფეხზე დადგომით მას შეხვდა ტაშის გრიალით და ერთი ხუთი წუთი არ წყდებოდეს ტაში. აი ბრეშნევს რო ხდებოდნენ. Რატო? იმიტომ რომ ტრამპა ხო თქვა, მაგრამ ჩვენ სენატი ამას არ დაუშვებთ. ეხლა სულ სხვა ვითარება. ტრამპს მაშინ საერთოდ არ ყავდა გუნდი მომზადებული. Და ნიშნავდა ლამის იმას ვისაც ტელევიზიით რომ მოკრათვალე რომ ეგებ გამოგვადგეს, ხო? ბიზნესმენი იყო არასოდეს არ იყო სტრუქტურებში. Ეხლა გუნდი არის ჩამოყალიბებული, გვარობრივად ცნობილია. უკვე შედგა არჩევნების შემდეგ პირველი შეხვედრა მრჩევლებთან უკრაინასთან დაკავშირებით. Wall Street Journal-მა დაწერა და მიდგომა არის ჯერჯერობით ასე, ნახოთ რა იქნება. Ძალიან მარტივი. Აი 70% დახმარებისა რომ შემცირდეს ან სულ შეწყდეს. იმ თვეში მოხდება კოლაფსი. Ucrainis bugetisan, agas mosapari dascheba, mara agas khelpasebis gatsema. Ars jaristvis khelpasis mitsema, ars sachmeri da ase shemdeg. Da mere tkva tundas is raketebi khondes, verapers ver gaxtebian, es zan kargat itsi Zelenski. Amitom ukve saobari ikneba ultimatumis doneze. Rom ase ar gagzeldeba, gasot ra tkva Zelenskize, magari vaçari qopila Trumpma tkva. Ramdeni ჩამოვიდა ამერიკაში, იმდენი ათობით მილიარდი დოლარი წაიღო. Ramdeni ჩამოვიდა, იმდენი წაიღო. Არა და გადაშარეთ გაზეთები, შენივე ამერიკული გაზეთები და CNN-ი წერენ იმაზე, რომ არანახული კორუფცია და იმ დახმარების დიდი ნაწილი, მათ შორის CNN-მა დაწერა და სხვა შარასტოში მაღიარა, დიახ სამხედრო დახმარების, ანუ იარაღის და ყველაფრის ნაწილი კორუფციას ეწირება, ანუ გადის სხვაგან. გესმით? Და ამ პირობებში არის ესე იგი კორუფცია თუ ასეთნაირად არის ფეხმოკიდებული ან ამათ ვერ ებრძვიან ან თვითონ უწყობენ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ვეტრები ლოდ როდესაც არის სათავეში არის ერმაკი და ზერენსკი ხო ეს ტანდები როცა არის და მე შეგახსენებთ რომ ეს არის ის ზელენსკი
Romelic, როგორ უტევდა საქართველოს, კიდევ შევახსენოთ, მე მგონი კარგი იქნება ჩვენს მაყურებელს. Რა მოხდა მაინც რეალურად, რაც ვერ მოხდებოდა ტრამპის დროს. Რაც კასიანოვმა უკრაინის საქართველოში ელჩობის დროებითი მოვლების შემსრულებელმა თქვა საჯაროდ. Ეს მან თქვა 2023 წლის იანვარში. Მაგრამ კედი დეგნანი შევიდა ივანიშვილთან, რაც მე თვითონ აღიარა 2021 წლის 21 მარტს. Ну, იცოდნენ წინასწარ. Თვეც არა, თებერვალში დაიწყო. თებერვალში დაიწყო 24. Თვე არ არის გასული, კელი დეგნანი უკვე შესული ივანიშვილთან და რას ითხოვს? რასაც ითხოვს. ივანიშვილმა დღემდე არ გახსნა ეს. თუმცა ღარიბაშვილი ახსენა. Მაგრამ თითქოს რაღაცა ილაპარაკა კასიანოვმა 2023 წელს, ახლა 2 წელი შესრულდება სხვაშორის იანვარში. კასიანოვმა თქვა: დაიწყო თუ არა რუსული შეტევა ჩვენზე, კიევს უკრაინაზე, ჩვენ მაშინათვე მივმართეთ საქართველოს ხელისუფლებას თხოვნით, რომ ჩვენ რომ მათ მივეცით და აკვირდეთ, მივეცით ბუკები, ეს არის ჰაერ საწინააღმდეგო სისტემები სარაკეტო. დიახ, რომელსაც სულ არის ვარგა სხვათაშობის. 2008 წელს რომ მივეციტო. ტყვილი თავიდან ბომბდა, მაგრამ თქვა. და ის ჯაველინები, ამერიკული ჯაველინები, ტანკს საწინააღმდეგო თანამედროვე მოგახსენებათ, ეს იარაღი ძალიან ძლიერი. უკრაინამ გაძლო ამ ჯაველინებით პირველ დღეებში, ოღონდ ჩვენებით ჰქონდათ. გადმოგვეცეთ ჩვენ, ეხლა გჭირდება. უარი გვითხრა საქართველოს ხელისუფლება. წარმოგიდგენიათ? უარი გვითხრა და მაშინ ჩვენ ამერიკელებს თხოვეთ შუამდგომლობა. ამერიკელებმა უთხეს საქართველოს ხელისუფლებას: მიეცით ეს მთელი თქვენი იარაღი. გადაეცით უკრაინას. ეხლა უკრაინას ჭირდება. ეს იყო საქართველოს ირიბად ჩართვა ომში. ირიბად კი არა, კრემლის ჩართვა და პირდაპირ. კი, აბსოლუტურად. იმიეცით და მერე ეს კასიანოვი ამბობს: ამერიკელებმა ისიც კი უთხეს ქართველებს: ჩვენ მერე შეგივსებთ ამ შეიარაღებას ჩვენი უახლესი შეიარაღებით, რაც შეავსებენ, როცა უკრაინას ვერ აწვდიან არყოფით. ხოლო წარმოიდგენით, რომ ჩვენი ხელისუფლება, ღარიბაშვილი და მერე უკვე ივანიშვილი, უხსნიან ამ დეგნანს და ვიღაცებს კიდე, რომ უნდა გაგვიგოთ, რომ გადავცეთ თუნდაც ერთი ცალი ბუკი. ან სულ ყველაფერი რაც გვაქვს. ამ მთელი ეს ჯავერინები, რაც 80 მილიონ დოლარად ნაკიდია და არის არაფერი, ერთ დღეს არ გეყოფა დიდ ბრძოლაში, ხო? კი ბატონო, მაგრამ იმათ არაფერი დახმარება, არაფერი სამაგიროდ კრემლი იმ დღესვე ჩათვლის, რომ საქართველოს ხელისუფლება ჩართულია ფართომასშტაბიან ომში უკრაინის მხარეს და შესაბამისად ასე პასუხი იქნება. ასე ჩვენ ამოვშოვდით დარტყმის ქვეშ. დარტმა საჭირო არ არის, როცა სააკაშვილის ეფრეიტორი კგბ-ის სააკაშვილის და ბიძამისი კგბ-ის კენელის მიერ მოყვანილი რუსული ტანკები, ავიაცია, აი ყოცა ტანკები, артиლერია და რაკეტა ტოჩკა უ დგას აგერ დავით აღმაშენებლის ძეგლიდან, ახლა ჩვენ რო საუბრობთ აქ, ისინი დგანან ძეგლიდან პირდაპირ ხაზზე 30 კილომეტრში. აიღოს ხელში ფარგალი ნებისმიერ ადამიანმა გადახაზოს. ესენი აქ იქნებიან, რასაც ძალიან ცდილობს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია. ნახვარ საათში, 40 წუთში. კი, მაგრამ ეს ოპოზიცია საწაო მერე. ხო? გაიქცევიან. რასაც ელაპა ყველა მილიონერები არიან. თავის გზას იპოვიან. თითქმის ყველა მილიონერია. სათავეში ვინც არიან? გვარამიები და მელიები და საიდან? ეს საიდან მოპარვიტაბა ხალხის? გიულიალასანიას საიდან 920000 დოლარი რო გადაუხადა ლობისტურ ფირმას, რომ ლობისტურ ფირმას თელ სოფლიოში ეს კამპანია დაეწყო, რომ თურმე კვდება სააკაშვილის საათებს ითვლის. გახსოვთ? CNN-ზე 12 წუთი ფილმი გადიოდა, რა თანხა დაждდებოდა, რომ ხოხავს სააკაშვილი იატაკზე. ამ დროს იმდენ ჯუარ ხოპნის კალბატონს მაპატიეთ და რუსულად ეს настоящее время რომ არის current time ინტერვიუს აძლევს იმ რუს ჟურნალისტს და ის ეუბნება, რომ როდის ნახეთ ბოლოს და რას ქვია როდის ნახეთ, დღეს ნახეთ დილით. გაუგნებულია რუსი ჟურნალისტი, მათ იციან რა არის პოლიტპატიმარი, ხო ეძახიან, ეძახდნენ საკ პოლიტპატიმრად. ისე კი თქვენ მიაღწიეთ პაემას თქვენ შულთან, რას ქვია მიაღწიეო? დღეს ორჯერ დავდივარო და საჭმელი დამაქვს მასთანაო და რასაც მეუბნება ის დამაქვსო. ის ხალი კი ნახე მქადავართ, უნდა ნახოთ ეს კადრები. ეს ხალი, რომ ნავალის ადარებდნენ.
Da turme dedicot dadis dreshi orger miutan sachmas, magram gadavdivat esav Trumps. Წერენ ახლა წამყვანი ამერიკელი მეცნიერები რომ მოხდა რევოლუცია. Ნამდვილი რევოლუცია. Მოხდა რევოლუცია რომლის საფუძველი იყო ის რომ ხალხში მასობრივად მათ შორის უბრალო ადამიანებში ის რაც აი ბირთვი ამერიკისა საერთოდ დაიკარგა არამარტოდ დაიკარგა ნდობა ოფიციალური ინსტიტუტების მიმართ რაც პირველად მოხდა ამერიკაში არამედ გაჩნდა დიდი ნდობლობა ამიტომ ტრამპის ბიოგრაფია ჭრელია მაგახსენებთ ნამდვილად ჭრელია იმ ხალხს მართლა გადაუხადა ფული იმ ქალბატონს ვისაც ჰქონდა ეს კავშირი და მართლა გადაუხადა ფული და მართლა გადაუხადა ფული მაშინ საარჩევნო ამ ფულიდან და ამისთვის განაჩენი ესე იგი ცნობილია დამნაშავედ მაგრამ განაჩენის გამოტანა გადაიტანეს არჩევნების შემდეგ ხო ნახოთ რას იტყვიან ხო მაგრამ ვერაფერი ვერ შეეხება და სხვა წაიყო მართლა ყველაზე საიდუმლო ფაილები გაიტანა მათ შორის სახში შეინახა სახში სარდაფში შეიტანა FBI-მ ზვის სამოიღეს და აჩვენეს ეს ყველაფერი დაში როგორ ეყარა ეს ყუთები სუპერ საიდუმლო ეგეთი კაცია და თითქოს როგორ შეიძლებოდა მისთვის მის მიცემა აი ჯინაზე და რა თქმა უნდა იმის გამო ადამიანი დაპირდა რომ ინფლაციას გავაჩერებ და ინფლაციის დროს ყველა მიცოდა რომ ყველაზე მდიდრები ისევ მდიდრებიან შეერთებულ შტატებში დღეს ერთ ავტობუსში შეეტევიან ადამიანები ვისაც რო ერთად რო შეაგროვა და დასვა აი ამ ავტობუსის შემძომებს ექნება მთელი ქონების და მთელი კაპიტალის 80%-ზე მეტი ხო კარგი და აი ეს უკვე იწვევს იმას რომ საშუალო ფენის ასე ვთქვათ შემოსავალი ძალიან შემცდა და ინფლაცია მე ველაპარაკები კოლეგებს საჭმელზე არასოდეს არ ყოფილა ეგეთი ფასებიო შედარებით შემოსავალთან ხალხი ვეღარ უძლებს ამას და მე უკვითო ტრამპს მისცეს მას ბანკის მე ეხლა ზოგ საგრუპის მაგრამ მოხდა დიდი ამ ასე რომ რაც შეეხება უკრაინას ეს იქნება რომ ასეთივე ხისტი მიმართვე იქნება პუტინისადმი რომ ესე იგი რამე შედეგზე გაგვიყვანთ ეს ბატონო დიდი ალბათობით იმიტომ რომ იმდენად კეთრი დაპირება ქონდა რა ერთხელ ტრამპს რომ ამას გავაჩერა მაგრამ ეს ვისასარგებლოდ იქნება ამასაც პუტინმა განაცხადა გუშინ განაცხადა პუტინმა რომ ჩვენ დავილაპარაკებით რა საგრულეო მე დავილაპარაკებით ტრამპს მაგრამ ეს იმას არნიშნავს რომ ჩვენ რამე კორექტივებს შევიტანთ და ჩვენს ne specialul operațiași. Khoda, sva sxovelit qoda. Sakhis se shesanakhat. Gerjerobita. Ki, magra mere kho sheizlo et sheideba tkva sul sva rame rom ai miwaqtsiat, ai es iqo chveni operatsiis miznebi. Ai me gekitkhebit NATO da ver ar daushebt rom NATO miwaqlodes rusetsis sazgves da amis gamo viqsqet qvelapes. Da rom miaqtsi am katsme imas rom fineti shevida NATO-shi. Ти თავის ის არ არის მეზობელი? Არა მარტო მეზობელი, აბა გაზომეთ საზღვის სიგრძე. ფინეთისა რუსეთთან რამდენი კილომეტრია? ვეებერთან და საზღვარი. და ფინეთმა მაშინათვე ზედმეტი რიტორიკის გარეშე მოაწყო როგორი ცნები იცით? F-35-ები. აჰა. ფინეთში. ამ ცნების დროს პირდაპირ ჩდებოდა შოსეზე. რომელსაც შეუძლია ბირთვული კობინების დარება ის თვითონა რომელსაც ვერ შემოგდოს ვერსეთი რუსული პევრები ირანში ესეს სამასები ხო ყველა გავნადგურა ისრაელმა ყველა კომპლექსი იმიტომ რომ დღეს ტექნიკა სულ სხვაგან არის წასული და ეს 35 პირდაპირ ფრინდებოდნენ მაღლა და პეტერბურგამდე 3 წუთია საფრენი დრო მოსკომდე 7 წუთია ჯერ ამაზე რატომ არ აქვს კომპლექსი მაშინ რუსეთს იმიტომ რომ ძალა აღმართცა ხნავს იმიტომ რომ რა უნდა უპასუხოს ამას როცა არაფერი მსგავსი არ აქვს შეერაღება და ვერაფერს ვერ დაუპირისპირდება პუტინმა მაშინათვე მოიფიქრა და თქვა რაც შეხება ფინეს ჩვენ პრობლემა არ აგვაქვს ჩვენ ხომ მათთან ტერიტორიული პრეტენზიები არ აგვაქვს და ამით ყოველ რუსმა ხალხმა რა თქმა უნდა ესეც დაეჯერა შვედეთი რო შევიდა ბერნადოტის დროის შემდეგ ნაპოლეონის მარშალი რო გახადეს მეფე შვედებმა იმის შემდეგ ნეიტრალიტეტი ქონდა შვედეთს. რამდენი წელი? ახლა ნატო წევრი გახდა. ახლა ნატო წევრი გახდა. ვინ შეიყვანა? პუტინმა.
თავისი მოქმედებით. შვედები ცოცხალი თავით არ შევიდოდნენ ნაცნატოში არსად. მაგრამ შეეშინდათ. რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა. Ეხლა ლაპარაკია, დაჟინები ლაპარაკია, ეხლა მოლდოვაში შეიყვანს ჯარებს. Დღე-დღეს. Შეიძლება შეიყვანოს ჯარები. Რუსეთმა? Კი, ევროგაერთიანებაში გამოცხადებულია, ყველა მიცოდეს, რომ ყველა ოჯახმა მოიმარაგო 72 დღის საათის სურსათი და სხვა. Იმიტომ რომ შეიძლება ამ დროს, როცა დაიწყება ეს მოქმედება საბრძოლო, ეს ყველაფერი. Ესე იგი მოლდოვაში მოსალოდნელია ბრძოლების დაწყება. Მე არ ვამბობ რომ მოსალოდნელია, მე ვამბობ რომ განწყობა ასეთი ელოდებიან. Რეალურად მოსალოდნელია თუ არა რთული საქმეა, მაგრამ განწყობა იმქამდე მივიდა რომ აფრთხილებენ თავის მოსახლეობას ევროგაერთიანების წევრ ქვეყნებს, რომ 72 საათის წყალი, საკვები რაც საჭირო ოჯახისთვის ყველაფერი ჰქონდათ მომარაგებული სულ. ეს უნდა იყოს აი საშინაო შეუხებელი რეზერვი. ენზეს რეზერვი ნადრ რუსო. კი, გესმით? აი ეგეთი მდგომარეობა. ბატონო პეტრე, ბატონო პეტრე, ეს გასაგებია, რაცა თქვენ ყვებით, ბუნებრივია, ესე იგი პროცესები ძალიან რთულად მიდის. არ არის ეს ადვილი პროცესები, მაგრამ მე ერთი რამე მაინტერესებს ძალიან. Ახლა ტრამპის წინა საარჩევნო დაპირებები და მოგეხსენებათ ბისმარკის გენერალური სიტყვები, ადამიანები ყველაზე მეტად იტყვებიან არჩევნების წინა. Ეს ხომ არ გავრცელდება ტრამპზე და ტრამპმა რა თქვა, რომ მე ომებს დავამთავრებ, კონფლიქტებს დავარეგულირებ. Ახლა თუ არის ამის შემთხვევა, თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენი გადასახადებიდან და თქვენი ანალიტიკური მონაცემებიდან და მასალებიდან გამომდინარე, არის ამის შანსი რომ თავის სიტყვა შეასრულა ტრამპმა თუნდაც აი ორ ასპექტში. ნამდვილად არის, იმიტომ რომ განსაკუთრებით იმიტომ რომ სენატი არის რესპუბლიკელების ხელში და იმიტომ რომ ტრამპს ყავს შერჩეული პროფესიონალების გუნდი, რაც საერთოდ არ ყავდა 16 წელს. დანიშნავდა მოხსნიდა, დანიშნავდა მოხსნიდა. ახლა ყავს. ეხლა ჩამოყალიბებულია გუნდში არის კონსენსუსი. Ალბათ სულ მალე გწერი სახრო აქ მატყუარა მილერ სპიკერი თეთრი სახლის საგამოცდ შეხშირად რომ ხედავ ტელევიზიით და სულ რომ გმობდა სულ წეცაზე რამდენად რომ გამოდი კი არა მარტო აი იცით რას მოვესწარი მე რომელიც მუშაობდი ძალიან ჭიდროდ ყოველდღიურ რეჟიმში თითქმის 90-იან წლებში 2000-იანების დასაწყისში ამერიკელ დიპლომატებთან წამოგერებთან ხო ძალიან ჭიდროდ მუშაობდი. მეგობრები გავიჩინებულებია, დღესაც ვინარჩუნებ კონტაქტებს ვინ სოციალურ ძირითად პროსები იყვნენ მაშინ ჩემზე, ხო? მე ამას როგორ მოესწრებოდი, რომ ეს მილერი გამოვიდოდა და იტყოდა: "ნუ ადარებთ თქვენს კანონს, ჩვენს ფარას კანონს, ანუ უცხოური აგენტების კანონი პირდაპირ ქვია." ტყუილი ამ დროს. კი, ნუ ადარებთ, იმიტომ რომ ჩვენი კანონი მიმართულია მხოლოდ უცხოეთის მთავრობების მიმართ. ვინც ცდილობს რომ ჯერი გამოუთხაროს შეერთებულ შტატებს და თქვენ რა ქენით? ჯერი ეს არ არის უცხოური აგენტების კანონი. ეს ერთი. მეორე, ეს კანონი საერთოდ პიროვნებებს არ გულისხმობს, მხოლოდ ორგანიზაციებს. ორგანიზაციებს. მესამე, ყველაზე საოცარი, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რეგისტრაციის მოთხოვნა. ხოლო ვინც რეგისტრაციას არ გაივლის, ეს კანონი ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ ჯარიმის გადახდას და მეტი არაფერი. მე იმუშავე. ამერიკის კანონში არ ჩამოთვლი როგორი სანქციებია საბოლოოდ არამარტო გაოქმების იმ ორგანიზაციის არამედ იმ ადამიანების ციხეში გაშვებით. ეხლა თავი თვიდი რა არის, იცით? აი ამ ფარას კანონის წყალობით ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტის საიტზე დაიდო ყველა შეუძლია დააკლიკოს, შევიდეს და წაიკითხოს კონტრაქტი. ვინმე მოქალაქე გიულია ლასანიასა და ლობისტურ კომპანიას შორის. სადაც ბოლოში წერია ფასი 917 თუ 20000 დოლარი. ჩამოწერილია ყველაფერი რა უნდა გააკეთოს იმ ლობისტურმა კომპანიამ და ხელმოწერები არის ალასანია და სხვები. მე ვეკითხები მილერს, ცხადია ვერ გაიგონებს შენს კითხვას, მაგრამ ყველას გასაგონა. აი გიულია ლასანია მიაჩნია თუ უცხო ქვეყნის თავრობაა? კაცი რომელიც უტიფრად ტყვირის. ეხლა როგორ არ გავიხსენო, აი რეიგანმაც ასე გამოიმარჯვა თავი დროზე. და რეიგანის თანაშემწე მაშინდელი დაგ ბენდოუ, რომელიც მაშინაც მშვენიერი მეცნიერი იყო და ეხლაც მეცნიერია აქტიური კატონის ინსტიტუტის წამყვანი თანამშრომელია.
Vomos da cele cele de rost, ce-s canonii mi-i ho sacrafelom. Un schori gavre nebis, ce sacrafelom. Cele de rost, ca teori asetie, rachteba, sigihteba, șertvuri statebis, utipari, aruganturi, sigihed mahluri, imperialismis manifestația sacrafelom. Tam tarnidi, inglisuri dan. Kidevertho, erogantaris, ked mahluri, șertvuri statebis, ked mahluri, imperialismis, sul maștabiani, manifestația sacrafelom. Și când te știi, ce-i chitres, canoni, araperi, arari, tazal, damcemat, bili es canoni. Raundul de tam canoni, trebuie să sancție bi arari. Ari Halhi, Eurogatia nebașit, snobili analiticosi, da, publicisti, magalitat, Rodrigo Balestari, pirda bi rai, Brussels, certili i USA, cers, mim dinare ops, Twalt Maxuri, Kargat Orchestrireburi, Tashinebis campania, Sakartos Tarobis in Antic. Asta și apasă Eurogatia nebis mokvedeba. Ძალიან ვაფასებ სიმართლე, თავსი კავებ ჩვენი ხელმძღვანელობა ახლანდელი მთავრობა, პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერი და პირდაპირ არ პასუხობენ ევროგაერთიანების ლიდერებს, არ ეუბნებიან იმას, ასაც ნამდვილად იმსახურებენ. Და ბოლოს, აი ბაიდენმა, რომელიც აი ბრეშნევს რო გაგახსენეს სულ ბოლო პერიოდში, ხო? აი ეს ლოლუმი წაიკითხა ის წერილი, რომელიც კოლექტიურმა კაპიტანმა ეკა გიგაურმა დაწერა. Manzai, kitha, celili, rom, EOTOS, comisia, prezidenti, kara, America, EOTOS, comisia, sogurah, seneb. Sakartvelos, arčenebs, gamuavlina, seriozuli, darbove, vida, arda, cera, arčenebi, hotavis, falda, samatlien. Mapati, da, EOTOS, comisia, rumel, arčenebs, da, rodis, da, oceria, mas, arčenebi, aris, samatlien, da, tavis, falda. Arhopila, arhopila, smati, sakme, arari. Schema rogorie. Mie mi-a dat mitsodis. Mie mi-a dat mitsodis, scuadam rom, este egi, americanii colegi mei zgan vid, sirom. Sahtu, departament și amboben, tate sahtu, amboben, ucoi hole fericleba, amboben rom, sahtu, licenehis, kveșavart, congresis, lobiste, bishridan, sakartos, opozicis, lobiste, bishridan. Ce am gavis, citan, cnehis, de clar, ce ne bi modis, da, ce am cnehis, de ruzlept. Schema, colectivuri, ega gigaurebi, da, schuebi, am zadeben text. Ეს ტექსტი გადაეცემა კონგრესში, მათ შორის იმ სენატორებს, რომელიც დღედაღამ აფსერებს დეზინფორმაციას საქართველოზე, მათ ლობისტებს. ესენი ამას ეუბნებიან თეთრ სახლს, რომ ახლა ეს არის საჭირო, თეთრი სახლი, რომელიც არჩევნებისკენ მიდიოდა, ბაიდენის ნაცვლად გამალახარესი, უარს ვერ ეუბნებოდა და ეს ხდებოდა. ეს დასრულდება დიდი ალბათობით. Ამას დაესმება წერტილი. მადონო ვედრე. Ერთი ძალიან საინტერესო ინფორმაცია წავასწრე. Არის ასეთი კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი ჯეფრი საქსი. კი, ნობელიანტია ეს კაცი, კი, როგორც იცი. Ნახა, საქს აქვს ასეთი გენიალური ნათქვამი, რომ ამერიკის ერთებულ შტატებს იმდენი ზედმეტი ენერგია გააჩნია. Და ახლა იგულისხმება მაშინ ხო ვიცით, ახლა ჩვენ Dolarii hegemonia romane te soplește, vici da, agen Brexit, camușta magram, ahal, gerobit, zararis, gerobit, ubro, teorii, donezearis, rom, șeileba, surulebis, domnul, surulebis, donezear, ahaca, șeileba, ahaca, nevalute, ceana, cudes, dolar, tunta, gerobit, SS, verhelteba. Ese, admiti, energie, cima, sișnau, rom, ese, adrasuna, da, ihajas. Ai mie magalitat de ert moment ce ce mi-a acolo vidan ca un dinare ghetrit a centrală sa sa mai șuili buși romi po. Ma ce ne știu, șuili buși dros mohta tu ori să vei au hane și șecera. Că Da, zustat mașina, e ce e gimeru gurs economic, nu am eu acție, Edgar meu bat cu latrimba, dar maciori țania în locul gurii ca și David Nahea, nu? Mașin, Americis, Piugetis, Profitit mașina din a titmis na hevari trilioni dolari. Tu când zarmul e, am văzut la ferigat trilia, pe la cum au filia. Care vine rariz pretențiul de a mitune să americi și ertă buște, atât ce va trebui ujet din danda, să fie ujet o sac srebită, ca vin și eleva, cu sub magoptor, să fie tonu cu nizam dolar, da, tonu uzumul cu sam dolar, dar i tu uzumul cu se sfârșit, dar i-a gargat, vici, ce e?
და ამ დროს ესე იგი ბუნებრივია მაშინაც დაიწყო. Ახლა უკვე დღეს აკეთრო გადმოვიტანოთ, ახლა ტრამპი ამბობს, მაგრამ მე ამას არ გავაკეთებ. Აი თუ ის ზედმეტი ენერგია ისევ დაგროვდა, რაცა თქვენ ძანებთ, რომ 7 ტრილიონი უკვე ბიუჯეტი არისო. ხო შეიძლება 7 ტრილიონი კი არა 7 ტრილიონი ნახევარი გახდა და ახლა ტრამპის მოსვლის გამო ამ წელიწადში ბიუჯეტმა საერთო სასტიკად გაიზარდოს და ძალიან დიდი ისეთი თანხები დაგროვდეს და ამას ვერ იყენებენ ისინი. აი ჩვენ სამითხო არ არის, რომ ახლა მე გარდამავალი ნაშტები კონდეს და რომ ჩვენ ყოველ თეთრ და ყოველ ლარსო უთხილდებით და მე მგონი არ ამგონია რომ ამერიკაში ასე იყოს, მე თვითონ ამერიკის ეკონომიკა ასე თუ ისე მართალია 2% ნახევარია მისი ზრდა წლიური საშუალო, თუმცა თუ ჩვენ შევადარებთ სხვა ქვეყნებს, უნდა ჩინეთსაც შევადაროთ და ბრიქსის ქვეყნებსაც შევადაროთ, რუსეთის ეკონომიკა 5% ზრდასია. Când zâmbim din Andros, Andros cineți se uchut, 1% cineți, 1% cineți se economică, e de bada. Andros America 1% n-a făcut, e de bada. S-a zis, a ieșit de reba. Apoi usa masa, a fost alian serios, urma America, le-a mai expert, m-a dat să se ati prognozi, ramohteba, uriata zuza tromice, s-a dat ugai angarice, uriata zuza tromice, le-a arăt. Cineți, trien și de producții, mi-a hădit, da, a fost un zarmo, trilion am beadis, America uzda, șvit, ნახევარ ტრილიონს, ანუ ჩინეთი უსწრებს. Და ჩინეთი რო გაუსწრებს, მას ეცი 7-8 წელი დაჭირდება ამერიკის შეერთებულ შტატების თავის ეკონომიკა რო განავითაროს, რომ დაეციოს ამ ჩინეთს და გაუსწრებს ფინანსი და პროდუქტის მიხედვით. Ანუ ეს რას ნიშნავს? ესე იგი, ამ შემთხვევაში უკვე ძალიან დიდი ძალი ენერგიის, აი ზედმეტი მე ვიტყოდი, ზედმეტი ენერგიის დაგროვების ტენდენციებთან გვაქვს საქმე. მაგრამ ერთი რამე არის ცხადია და ერთი არის ცხადია და ერთი რამე არის მთავარი. ეს რომ იყოს მიმართული მსოფლიოში სიხარბის და სიღატაკის აღმოსაფხვრელად, მაშინ ალბათ ეს იქნებოდა ყველაზე გამართებული, მაგრამ ეს ვიღაცების ინტერესებში რო არსდება, ესეც ხო ვიცით? ჩვენ ხო ვიცით, თუნდაც იგივე ამერიკის მთელი სიმდიდრის ერთი მოსახლეობის 1/13-ის ხელშია 99%. ერთი პროცენტი არის დანარჩენი მთელი მოსახლეობის დღეს. ესე ციფრებია. ახლა ეკონომისტი ვარ და ამ ციფრებში საკმაოდ კარგად ვერკვევი. აი თქვენ წარმოიდგინეთ, აი ასეთი ჩვენ მე ვიტყოდი რომ ეს არ არის ის სიტუაცია, რომელიც ჩვენ მაინც და მაინც, ესე იგი ჩვენ ადამიანებს ახლა ვინც ვაზროვნებ და ვისაც ჩვენ გულთან ახლოს მიგვაქვს ხოლმე ჩვენი პრობლემები და ჩვენი ძალიან მომავლის საკითხები. Ჩვენ გვაძლევს დაბჭდების საშუალებას ეს ყველაფერი. ის როგორ არის? ჩვენი ვითარება განსაკუთრებულია. ჩვენი ქვეყნის მდებარეობა, მოსახლეობის ოდენობა და ასე შემდეგ, ეს სტატისტიკური ნოლია მსოფლიოსათვის. Და ის რომ ჩვენ გავზლოთ, ეს მეტერასაც კი survivor-ing ესე იგი, ვიცოცხლოთ მაინც. ამის უზრუნყოფა შეიძლება. Მაგრამ შეერთებულ შტატებში თქვენ ჩემს უკეთ მოგახსენებათ, უფრო რთულად არის ვითარება, ვალი როგორია? შეერთებული შტატების სახელმწიფო ვალი. კი, ძალიან დიდი. თეანში და პროდუქციის 100%-ია, ცოტა მეტიც. აღემატება ბიუჯეტსაც და თქვენ იმ ვალის არ გასტუმრება უსასრულოდ მოიყვანს, მოიტანს კოლაფს. ამაზე შეერთებული შტატების სამყარო ეკონომისტები ვერცხებიან. აი თავით მთლიანში და პროდუქტი არ ყოფნის ამაზე და როგორ ვერცხებ. კი, ასე რომ ეს როგორი ის არის, იცით, რომ შემოსავალი დიდია, თქვათ, ეკონომიკა დიდია, მაგრამ ვალი და განუწყვეტელი ისე ვალების აღება მოსახლეობისაგან შიდა ვალი, რაც თავარია. ექსპორტ იმპორტის დეფიციტი და სხვა. მაგრამ აი ტრამპის პოზიცია არის ძალიან ნათელი და სოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი რო ჯეფრი საქსი და თქვათ ჯონ მირშაიმერი ხშირად გამოდიან ერთად. ჯონ მირშაიმას უწარმოდებენ ხოლმე giant of political science, ანუ გიგანტი პოლიტიკური მეცნიერების. ეს კაცი არის ასაკოვანი, იყო ოფიცერი, ჯარში იყო, მსახურობდა ვესპოინტის აკადემია დაამთავრა და დღეს ერთ-ერთი წამყვანი პოლიტოლოგია სოფლიოში და არის კლასიკური წიგნების ავტორი. და აი ის უდიდესი შეცდომა მათი აზრით, რაც დაშვებულ იქნა, როდესაც რუსეთი, რომლის ეკონომიკა
უფრო ნაკლებია, ვიდრე შეერთებულ შტატებში, ცალცალკე სამი შტატის ეკონომიკა. Კალიფორნიის ეკონომიკა გაცილებით დიდია რუსეთს. ნიუ-იორკის შტატის ეკონომიკა გაცილებით დიდია რუსეთს. მიუხედავად ამდენი გაზის ნავთობისა და ის რომ გააქვთ მხოლოდ გაზი და ნავთობი და არაფერს არ აწარმოებს რუსეთი ამდენი წელიწადი. Არ არის პროდუქცია რომელიც იყიდებოდეს მსოფლიოში. Იყო სამხედრო, ეხლა სამხედრო და სულ არ ითქვეს რომ დაინახეს რომ ვარგისია. Indoetma suvari tkva da sva vin igidis ekhda im raketebs rom raketebas ase vegari varga da shahedebis sqidulobs iranidan iranu raketebs sqidulobs ruseti chilo koreidan qidulobs koreidan qidulobs 40-ian tslebshi damzadebul churvebs romlis 2/3 an ar miprinavs saqiroa an ikve petkdeba da khotsavs tavis jariskatsebs kho ეს ახლა კორეიდან ჯარისკაცებიც ჩაიყვანეს. მაგრამ მაინც რო იგებს უკრაინაში? კი. იგებსა წინ-წინ მიდის. წინ-წინ მიდის, ხო? მაგრამ ეს სვლა რო გადაიანგარიშო, ხომ? ეს არის სასაცილო რამ. რამდენი კილომეტრით წაეწიეს, თქვათ. გესმის? თორა სოფლებს მასშტაბიან ხარკოვში. კურსკიდან ვერ გააგდეს უკრაინელები ჯერ, იმიტომ ჩაყავთ კორეელები. უკვე ჩაიყვანეს ვარსები. მე გეუბნებით, ეხლა სტალინ რო გააცოცხლო, ჟუკოვი რო გააცოცხლო, ხო? პირველი ბრძანება მე იქნება დახრეთ ეს ვიღაცა პუტინია. გესმით? ეს ასე. ეს ასე. გესმით? ეს სხვა ფაზაში ვართ. მაგრამ აქ თამაში ხომ არ არის ამ კურსკის პროცესებში ბატონო პეტრე. კურსკის პროცესებში ყველა მიცოდეს. ერმაკის დავალებით კურსში გაიგზავნა მიღებული საგარეო დახმარების ტექნიკის 70%. ო. და უკრაინის ნარჩევი სამხედრო ნაწილები. შედეგად ამისა კურსკში 30000 კილომეტრია კვადრატული კურსკის ფართობი. ამათ აიღეს 1000. ცოტა მეტი 1000. პუტინს ისევე აინტერესებს ეს კურსკი და ეს 1000. ქვეყანა სადაც არის 17.5 მილიონი კვადრატული კილომეტრი, ხო? როგორც ესე იგი, ჩვენ რომელიმე პატარა სოფელზე უფრო შეგვთქვია გული საქართველოში, ვიდრე კურსკი, ხო? სამაგიეროდ კურსკი მათთვის იყო პოლიგონი, ავიაციიდან დაეხრიტათ ეს უცხოური ტექნიკა. ნასწრაფად იმისა რომ ის ყოფილიყო იქ სადაც საჭიროა აბდეევკაში უგლეგდაში და ასე შემდეგ. სადაც შენ ამ ხალხს შეესტომა არის ამაზე ჩემის აზრები ეს ხალატია უკვე ეს ხალატია და ასე უწოდეს დასავლურ სამხედრო ლიტერატურაში ეს ხო უდიდესი მეგონათ რომ იქ უფრო ფრონტზე უფრო უკეთესი სიტუაცია იქნებოდა ორი მოდებილო სენატორი ამერიკელი ჩავიდა კიევში და აი დიდი გამარჯვება. აი უკრაინა მარჩენა რომ მას შეტევას შეუძლია. და იმის ტვინი, რასაც წერენ თავისი სამხედრო ჟურნალები და დიდებული სამხედრო სპეციალისტები. რომ ეს არის დიდი ხალათი, ეს არის ჩვენი დახმარების გარშემო იმ ბელმინდორზე, სადაც ყველაფერს რუსები ძალიან იაფად განადგურებენ, რაც მოხდა. გესმით? ძირითადად მოხდა. ესე იგი ყველაზე საუკეთესო თავისი ჯარის ნაწილები რომელიც ფრონტზე უნდა იბრძოდეს და ამ დროს ამაც ეს ფებერვალში უაზროდ შეაღდა მას კურსკის იმ რაღაც ამ დროს ამაც ეს ფებერვალში ერმაკის დავალებით მისმა თანაშემწემ დივანმა ზელენსკიმ რომელიც იყო კომიკოსი დარჩა კომიკოსად ხო და აფერისტად გაათავისუფლა ზალუჟნი და მეყოლა 18 ნარჩევი გენერალი რომელიც უზრუნველყო ის წარმატება რაც ჰქონდათ. Wall Street Journal-მა ანდა ომის შემსწავლელმა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული წყარო ომის შემსწავლელ ინსტიტუტმა ბრიტანეთსა. ამას უწოდეს კატასტროფა და ხალათი. და დასნა იყო ასეთი, აი აწი ნახეთ უკრაინას რა მოუვა. ამ ნარჩევი გენერალიტეტის სამაგიეროდ დანიშნეს სისკი რომელიც დედიკო ცხოვრობსად რუსეთში. რუსეთში დღესაც ხდება ეგეთი რაღაც ომის დროს, რომ შენ დანიშნო შენ მხედართავრად შერყმული ძალების ადამიანი, რომლის დედა ცხოვრობს აი იმ ქვეყანაში, რომელიც გებძვის. ეს არ არის შემთხვევით. იმიტომ რომ ძალიან გძელი ხელები აქვს ანუშოების კომიტეტს. ბატონო პეტრე, ჩინვალებს ელოდა, ჩინვალებს ჯობა არის და მართლაც
Marta, asta am găsit săcme. Albat amat drăgăciv de va rom tlienat bolund de gaiși pro. Cine gaiși? Elva cei teorii ulici, gaiși prai cu smagram. Oșum tu aș amat practic o dramă. Pe bama să albat va xos xanși. Sadico, sadico, mă pati dava mate. Sadico, șeci la Ucraina și roșa. Ermac ma chiar moki da Zelenski este cai cu ana Omanși. Omanși, ceasul e cu Patrușevi. Mașin Patrușev s-a tăiat după condat, mă gheasă nebăt. Aici, Ermakba, Șehvedra, Patrușev Zelenski, Ședga Zalian, Seriozul Sauvari. Dar ce am trebuit să mă întorc în dres? Iranși, Teranși, ce am avut de Srusebma, tweet film al Ucrainului. Am dus pitunavi, ucrainești chiar, iranși, igubeba, este nișa asta, hoelgan mocțulepit. Și pe un hoelgan mocțulepit. Aia se ti țara s-a interesat, vitareba, ic cerce să ucodebe na Damians. Romel Mats, corupțiuri garigeba, sa acașfilis regim tandan, mis tanav zrahvele tandahena, ucrainis da sakatvelos. Sahatipa Tarsi, urtetom se gazdebit magla. Romul mas dar via uheșat. Mokpedi heșe guleba. Odhmozda sametic lis. Aprilidan, Ukraina asta. Rochvenc noft, etpanetis, sasamartoibis, gadaskoti lebas, ulaparakot. Mașina tunde gadavcet. Extradicie gama horcelut. Ismi? Deschautui suldebot. Saakashvili, Adeishvili. Lord Kipanidze, igives hatia decanoidze bi da svebi sadihmen, ehtla tsarian ukrainashi. Vetingi chartareto sasamartoebis vetingi chartareto. Anu jer sheamotsvet sasamartoebi rom qvela iseti loyaluri iqos. Natsion mozrobisa rogats es khuchua gamodga, kho? Batono vin chartara vetingi ukrainashi adeishvima. Batono batono Petre. Akha cheni drots itsoreba uge, magra me archeni da ertis ekitva ar moqset bolos. Deci, ramdenat realul patriot, realul radgeciunibat, Trumpa și Setavise, Cina Sarciun, Dana Pirivir, mai complicat, Dana Torobis, Șehebatul, Sakatul și alții buni. Sigur, Ami Salba Tobarseus, Mara Aras procentieni. Este vitareba dinamicul ritm. S-au plivășit și scherul, pat, mai zda mai se rache Sarciun, Magra, Nahe, Trumpa și schema. Teri, Aris, Cineti. Am spus de Piramus. Mirșai Mirida Schwebies, giganti, meținerebi, Ambu Pedro, udides șestom administrației sa Bidenis, sa Iho Is, drum ruseti, cea a hotas cineț. Cineț. Ki. E duhola din șestom. Hola din șestom. Kissinger schema, rociun da conde, salke rusetan, da salke cinetan, urtierta buketes vid ruset sa cinetan, anu Bismarck is underzi, esum da conde, șfens partnereptan, etmanetan, uaresi urtierta ba conde. Vide ce am făcut salsa care am atan. Garda s-a prangit. Ai echla, n-am vidit metoche de amterie ari cineti. Rato a câte pise, rom soplio sudi de sica ca na teritorii, am deni rachetit termobirtul gulismul de asta, șem de ghes, hoapt mai ți. Dacă te curi birtul și era greva. Este ghi, cea a hotă cineți, stă gaha de cineți s-va sali. Dintr-o cine trebuie să se tcui sputini gaha, că nu s-va zaubrau tarax. Nu-i probleme, e teritoriu, da, ai Trumpi schema asetie, ama sucere ne smesier bihvas. Tu, ese igim, tavar șes metoket, ratmugat, sis rusetie, romelic, șeni economicism, țire procentitski arari, da șeni șigin, ștate bihav, simistana, rom titul ștat, smete economica, cu svidre ruset, da, gere, cine ti, romelic, gal, gausto, da, America, triani moțulobit. Da, mi destin, da, gardamisa, cine sclaus, ora samoci milioni, adamiani,
ისეთი უმაღლესი განათლებითა და უნარჩვევებით და პროფესიონალიზმით, რომელიც ამერიკას არ ხვს. Da, tehnologiești, beurahacepsi, usrepsi. Beurahacepsi, usrepsi, igive elektromobilebi da sva, usrepsi, igive... Da, așa și... Inovații. Aia schema, șeile pe conflicti, ufo, gamțov de șinetan. Imitru, islaparak, ilo, Taiwan, sragața, aia se la amas ar sa gata, ar da la parak. Maga, se șineti arase, sa rizam, so igre, Taiwan, ce vide, da, ce ici raz, da. Ho, magram, ama samo ben, da, garșe muac, ho, ben, am. Ise, ozirat, ghea, se sa mi gata. Samhedro, ima, sa i alkași muac, ce ho, me samhedro, sa le vizro, da, așa și ne, da, Taiwan, ațan muac, soclius, microchipebis, nanochipebis, 90-ამდე პროცენტს დღეს მსოფლიო წარმოებისა. იქედან უდიდესი ნაწილი მიდის შეერთებულ შტატებში. ისინი ყიდულობენ. ხლა ამას დათმობს? არ დათმობს. არ დათმობს. ასე რომ ძალიან საინტერესო ვითარებაა. ტრამპი არ ჩაერთვება პირდაპირ ომებს არ დაიწყებს, ეს ცხადია, მაგრამ აი ეს ძალიან ხისტი საუბარი. Tan ისეთი რომ Putini itqvis, ai rugus finanze tkva, mere rao, ekhla 1000 km. Batono Petre, ese igi chven unda khondes imis imedi rom, ese igi Trumpi sheasrobs tavis itqvas da chveni territoriuli Trumpi da Trumpis is akhali gundi, khom profesionalebsagan shemdgari, ara is rats mashin rogiovne tels danishnavda moxsida dan, ara ekhla chamoqalibepulia. Რომელიც ამას გააკონტროლებს. Აი ამის იმედი ნამდვილად მაქვს და გარდა ამისა ის რომ აი როგორ მოიფერო ოჯახს ხო ტრამპი. ყველანი გამოიყვა წარმოიდგინეთ. ტრამპი და ძი ოჯახური ღირებულებებს ეს ადამიანი პატივს სცემს. კი, კი. კი და აი საერთოდ იმედს უნახია ბაიდენის მეუღლე? ამის მე არ მახსენდება. ამდას ტანსასმენით გამოვიდა ჰელოვინზე. Magram, ce-mi spui, polo-certiri, holoca, Biden, ma-ca-e-kitha, samarțfinul, Israel, arunda, ca-e-kitha, arcet, americas, prezident, imdoneze, David, tatăl, da-ceriri, ac, colectivul, na-ca-e-bisai, rugul, senat, mă rog, da-uzaha, capitan Gigaurs, tamteri, senat, americas, aici, da, usmen, da-im Calbatons, romas, inglisul, schivera, sau tot, mă te-ceri, am gamciul, alu, obistar, domare, das, va mașin, Mark Malenman. Am bucurie să spun că mă gobar, mă rog, sunt de aici în zona de comandante. Imi s-a spus că sunt de aparat, s-a cașvirit dros, aranahuli, elitarului corupție. O atcel zgahta. Aticeli, tetmeticeli, tormeticeli, ramedacera, imazero, hteboda, mitvi sebe kone bebisa, totaluri. Doranți hteboda, cihe araperi. Araperi, tu mă ehla, sașineri dictatura. Pe scoare, am azzenira. Ghismit? Turma ehla. Dictatura este parulie, eh? Dictatura tu rato marchanțe, tu dictatura are rato marchanțe. Să știu, sunt scuole, da, normalore, vin să aici și mușoc, să arăi ce, debian sicili. Da, am azi. Teras meu nebian, sit, ai hro, gadbot gebian, sunt colectivii hazaradze, biocriaș, filibi, se scuebi, dar o quirian, dictatura, esari, oligarchi, dictatori, e vite televizii, trochiri, amas, raperare, dictatura. Sadi ca avem mașini, roșa, să cașfiri zdrosi, cu ești pe zid hoda, mă, da. Da, vinit hoda. A, ești da să vreți ce hoiți. Da, mai înț, a secție, vin, trebuie să-l hai de suflebas, rămas gaz, la democrație, sindexit, America, Canada, da, să prângeți, ghismit, a secție, vin, am hai de suflebas, Soplio Bankis, o gheseane, ba, trebuie să-l șepa seba, ne ori adgirim Soplio și economicul izdist, da, pirvele adgiri, a fost să-l nahor speroși, să-l cartfelos. Ești o pactie. Primul rând, ce vedea, Sakartvelo, Ersul Mosahle, ze Shemosaulit, Soplios Sashvalo, Tire Mahali, Shemosaulis, Kvetnepši. Tidi Mado, Badono Petre, Tirpacot, Elima Horeblebo, Čeni, Saubrit, Romuitora, Marta Dalian, Saint Ereso, Temen Dukonda Saubarida, Tidi Mado, Badono Petre, Aset, Tirpesuienat, Gagorguia, Beursakit, Hepsi, Romelic, Šentuis, Dalian, Tidi, Kitvic, Nišnic, Matarevilia. Mă dărtoare bolii varom, Trump își măsurit, cel mai bine vătrulul sau America, smocăclu băs bolul sau săcarțelul smocăclu băs săcarțelul scherițoplu băs, dar asta varia, camarjul băs bolul sau pirueleșe cel săcarțul otsne băs, mi doro merța derti, zâlar omenșașeu de astoriți, dar micau astoriți, astoriți cei ne momavali, cei ne săcarțelul, instituții,
მე ამაში დარწმუნებული ვარ, ამას ჩემი საკუთარი თვალით ვხედავდა და ჩვენ ვხედავთ ამათ და ვგრძნობთ და ახლა ის რაღაც ოპოზიციები რომ რაღაცას რომ ლაპარაკობენ ეს უკვე არის აბსოლუტურად წყალწაღებული რომ ხავს ეკითხებოდა და არავითარი შედეგზე ის არ იქნება არასოდეს გამთვლელი. ასე რომ მე იმედი მრჩება რომ ჩვენ უახლოეს რამდენიმე წელიწადში ჩვენი კონფლიქტების გადაწყდება და ბოლოს და ბოლოს რუსეთის მიხვდება რომ აფხაზეთი საქართველოა და ზონდა ცხინვალის რეგიონი საქართველოა. ეს არის და ჩვენი ერთად ყოფნა იქნება ვერ შესაძლებელი და ერთმანეთს ირევათ მოეფერებით და მოვისაპყრულებით. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე ძირფასო ტელემოყურებლებო.